ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ ესტონეთის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი ესტუმრა საქართველოს. ესტონეთი არის ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა საქართველოს თავისუფლების სუვერენიტეტის ევროატლანტიკური კურსის მხარდაჭერის თვალსაზრისით და ამიტომ ბუნებრივია ჩვენი შეხვედრა შეეხო ყველა იმ საკვანძო საკითხს რომელიც საქართველოს წინაშე როგორც გამოწვევები დგას საგარეო ფრონტზე უკრაინის ვითარება რუსეთის პოლიტიკური და სამხედრო აგრესია კლიანატ რეგიონში პირველ რიგში უკრაინის წინააღმდეგ ჩვენი ქვეყნის შიგნით არსებული გამოწვევები იყო საგანი ჩვენი დისკუსიისა.